ზურას შოუს ბენდი. გადავცუროთ, გადავცუროთ. განსაკუთრებულები, გამორჩეულები. სათია მომდინარე, გადავცუროთ და მივიდე. როგორ ბრძანდებით? ნახე როგორ შემაქვს, მობრძანდით, მობრძანდით, მობრძანდით. როგორც ყოველთვის ლამაზად და კარგად გამოიყურებით. ასეთი რეიტინგული სტუმრები გვყავთ ბოლოს და ბოლოს. როგორ გვიხარია, ზურა, როგორ რაღაც ცოტა აზიური წესით დავსხედით. რა კაი ბენდი ყავს. კაცები, აქეთ რა კაი ბენდი ყავს შენ შოუს, ჩემო ზურა. ო, რას ამბობ? როგორ ხართ მეგობრებო? ვარჩევდით კარგად, თქვენ როგორ ბრძანდით? მადლობა, მადლობა ვართ. რა ესე იგი უნდა წარვადგინოთ ჩვენ აუცილებლად. არის ცნობს მაყურებელი და წარადგინოთ. ამიკო ჩოხარაძე, ლიზა დარასელია, ანანო სამხარაძე და თავისთავად ზურა მანჯავიძე. აპლოდისმენტები აქ. არის, არის. გააძლიერეთ რა, დაადევით ის რო გასწავლით. ხო არ ნერვიულობთ ეხლა ეთერში? ძალიან, ძალიან. რაღა კი, კი, კი. ხო, ხო. სტუმრობა უფრო რთული ყოფილა. პირველი კითხვა მოდი ასეთი იყოს რა. აბა, მკითხე. რანაირად ახერხებ თ რომ მუდამ რეიტინგულები ხართ. აი მართლა მაინტერესებს. მიდი უთხარ. რანაირად ვახერხებთ და ძალიან დიდ კაპიტალ დაბანდებას ვახერხებთ. აბა მითხარ რამდენია საწყისი? საწყისი რა არ მახედებენ. არა, არა, ვიცი რომ ბევრია. ანუ მართალი გითხრათ ეხლა ამიყოლიეს ეს ჭარმაგი კაცი და ასაკოვანი ამ ახალგაზრდებმა და მაგას მერე გავარკვევთ ვინ ვინ აიყოლია. არა, არა, მართლა ამიყოლიეს. ერთადერთი ხანდახან ჩემი თავის მეშინია რომ ზედმეტი არ მომივიდეს, რომ ამოვარდნილი არ ვიყო და ან არ ამომივარდეს რამე. მაგ დღეში ვარ ზურა მეც. პატარა ახალგაზრდა ბიჭი ცეკვავს და ეს ასაკოვანი არა მე მგონი იმან დამიმგვანა. ძირითადად ამიგო ხო სულ ასაკზე მეშახირება. აბა, ძალიან, ძალიან თავს ვიძღვევ რომ სანამ ეს მეტყვის მე ვთქვა ჩემ თავზე. ასაკს იყენებენ მასკირებისთვის და თქვენც ქალბატონო მე გაკითხავ თუ არა ისე ძალიან ახალგაზრდები ბრძანდნენ. სულ აქტიურია რატო გაიხა უბრალოდ წაიწუწუნა თორემ. სულ აქტიური. შენ უნდა ნახო კონცერტებზე მაყურებლის როლში როცა არის მოსული, რამდენი ნომერი ჩაშალა აი სულ ბოლოს მაგალითად აზარაშვილის კონცერტზე. წამალი რო შეახსენე ეგ ამბავია ეგ? დიახ, დიახ, აი წინა რიგებში უწევს ხოლმე თან და კი და ისეთ რაღაცებს აკეთებს ხოლმე, რომ იქ თუ გაიხედე, მე მაგალითად ტექსტი დამავიწყდა, ისეთი რაღაცები ჩაიდინა. რა გააკეთა ასეთი მითხარი? აბა გააკეთე ეხლა, თუ პირდაპირ ეთერში მიდი, აბა იქ რაც არაფერი არ გამიკეთე. ეხლა გეტყვით რა გავაკეთე. და მე მგონია ძალიან ნორმალურია ეს კიდე ხალხს რომ ასაკოვანი ადამიანი ვარ. ჩემი ბრალია რომ პირველ რიგში ვიჯექი, არა, ხო ეს რა თქმა უნდა არა, ხო. მოსაწვევი. უბრალოდ ეს შუქი რა ხშირად მანათლებდა. შორს ვერ მიდის და წინა რიგში დას. ხო, შორს ვერ გავდივარ. მანდვე შემოვდივარ კიდევ ერთი ხაზგასმა ასაკზე და რაღაცა დროს ვსვავდი წამალს, რომელიც უნდა დამელია. უბრალოდ ზომით იყო დიდი. ხო. და ამ დროს ზურა დგას სცენაზე. ეს წამალი ვერცხლისფერია. რო წამალი ვერცხლისფერია და დასაყოლებელი წყალი არის ბოცით, 3 ლიტრიანი ბოცი. აი დიდი 3 ლიტრიანის მოიყიდა ასე. არა, რა მოხდა იცი? დიდი ვერცხლისფერი წამალი. როგორ იმღერო? მე ეგ არის ერთი დალევა წყლის და შენ კურსი რო აქვს ჩასატანი. აი რა, არა, ტყუის ეხლა არ რამდენი ლიტრი წყალი აქვს და არა, არა, 2 ლიტრიანი იყო, არ იყო. ლიტრიანი, არა, ლიტრანახევრიანი. ფილარმონიაში წკაპუნებით არის მოსული რედიკულით რაღაცები და და ბოლოს ამბობს რომ ექიმად დამინიშნა. ოღონდ ამიკო გინდა ყველას ასე რო გაკითხა. ა, მაგაზე უფრო ამოვიღე წამალი. იმ დროს განათე დიდი ვერცხლისფერი აი ამხელა რაღაც. თვალი მომჭრა თვალი მოჭრა. ამან დამინახა. ეხლა ეს რომ უნდა დავლიო, დავღუნავ თავს არა. მაგხელა წამალი რა წყალმა რაღაცა საოცრება, ამიტომ წყნარად ვიღებ ამ წყალს. თან აი როგორი სიმღერა მაქვს, იცი თან სამღერი, აი ძალიან ისეთ სევდიანი იმით. კაცის გული ისეთია, თვით მორების და და მერე რას ლუყლუყი შემომესმა. ყველა შეიძლება იცი, თავს ვიმართლებ აქედან ვეუბნები რა ვქნა? წამალი დავლიო და ამას ვატრიალებ კიდე ამ ბოთლს. არ ჩერდება. არ ფილარმონიაში ხდებოდა ეს ყველაფერი? ეს დიალოგი? ეხლა ეგ ეს და კაცის გული კაცის გული ისეთია. და იმღერე მერე. თვით მორევის ზღვის ჩაგითრევს და ჩაგითრევს დამავიწყდა და ჩამithრია ამან და ასე რომ ჩვენ ასაკს იცით თუ შეიძლება პატივი რა. კი ბატონო. პირველ რიგში ჯანმრთელობა. პირველ რიგში ჯანმრთელობა. პირველ რიგში ამან გაიგო პირდა პირველ რიგში დაჯდა. კი, და ჯანმრთელობა. მერე ჯანმრთელობა. მერე ჯანმრთელობა, მერე ლუყლუყი. კაი, დაუბრუნდეთ ეხლა დაუბრუნდეთ ეხლა დღის პოსტში დაუბრუნდეთ. ესე იგი, ხალხის სიყვარულს გრძნობთ ხოლმე? რა თქმა უნდა. აი როგორ გამოხატავენ, აი მაინც აქედან დავიწყებ ჯერ, იმიტომ რომ კი ბატონო. მაინც გვინდა გაკოჩოთ მეც პატივი. აი როგორ გამოხატავენ ხოლმე, რაც რამეს გჩუქნიან მაგალითად, კომპლიმენტს სიტყვას გეუბნებიან, გეხუტებიან. კი, აი ყველაფერი რაც ჩამოთვალე. საჩუქრიდან დავიწყოთ. საჩუქრიდან დავიწყოთ, რომელსაც ველოდებით. დანარჩენი გული, სული, სიყვარული, გამოხატვა და აი ყველაზე მეტად მომწონს აი ცოტა მორცხვები რომ არიან და გზაში რო დაგაწევენ ხოლმე. აი მე ეს ის ბიჭა და ყველაზე კარგია რომ რაღაცა ჩემ აი სიყვარულის სხვადასხვა სფეროს დაემატა ეს კიდევ აი ეს შოუ იუმორი აუცილებლად და აი ეგ და დედა როგორ მიყვარს ეს ბიჭა ესე რომ ყურში რო ჩაგეს და ვითომ არ გესმის და ესე რო გაივლი. ვითომ არ გესმის. ყოველ შემთხვევაში ძალიან დადებითად ხვდებიან. ხო და აი ეგ არის საკმაოდ. რაც ძალიან მთავარია, სიყვარულით ხვდებიან და ყველაზე მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ყველა ადამიანი, რომელიც გულშემატკივარია ან გვიყურებს ან ასე შემდეგ, რაღაც რჩევებით მოდიან ხოლმე, რომ აი იმას ხო არ გააკეთებდით და აი ამ სიმღერას ხო არ გააკეთებდით და აუ იმაზე იღადავეთ და იხუმრეთ და ნუ შესაძლებლობის დამგვარად შემდეგ აი ეს ინფორმაციები მოგვაქვს ჩვენ სცენარისტებთან და ამ აი რა რჩევებია, რა ინფორმაციები, აი მაგალითად ხალხისგან რა წამოგიღია, თუნდაც თხოვნა რომელიც გაგითვალისწინებია, ან იდეა, რომელიც შეიძლება არც მოგსურთ რომ გაიხსენო. უცებ რაღაცა ხშირ შემთხვევაში ვინაიდან და რადგანაც ვარ ბათუმელი, აჭარელი, შესაბამისად ჩემი კუთხიდან ძალიან ხშირად მომდის ხოლმე ესეთი ბრჭყალებში მესიჯები, რომ აი მიდი ერთი აჭარული შენ რო იცი და კიდევ ერთხელ არ დაავიწყო ხალხს და იჯადე ახსენე და ასე შემდეგ. იარები შუქურ და მაშალა. გოგოებო, თქვენს კი რა ხდება ეხლა მითხარით, როგორ გამოხატავენ სიყვარულს? სიყვარულს დადებითად გამოხატავენ, არა მარტო ესე. რატო არა, არა, სიყვარულს მოაყვანს გამოხატავენ. ხო არის ხო აგრესიული. აი დაკვირვებული ვარ სოციალურ ქსელში და ძალიან დადებითი კომენტარებია და ყველას უღრმეს მადლობა აქედან. გვიყვარხართ და კიდევ ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს თქვენთვის. არ შემიძლია ხო, აი აჰა, გადაგახდა. თაყვანისმცემელი ბიჭები. ეგენი აქეთ მოიკითხე. ხო, რა ბარა? ნუ თაყვანისმცემლები ეხლა როგორ გამოგველევა თქვენ? შემიძლია ეს გოგო გააჭერე. ვერ გავიდე რა? არ გამოგველევა რა გამოგველევა? არა, არც გამოგელიო. ჩემო ანდრი, მაინც როგორც მე ფული, ისე ამათ საბოლოო ჯამში მაინც კარგი ამბები გველოდება. თაყვანისმცემლები არ იმდენი ვიცი და დამცხა. კარგი ამბები გველოდება ყოველი შემთხვევისთვის მაინც ვერსად ვერ გავექცევით, იმიტომ რომ ყველაზე მინიმუმ ორი კარგი ქორწილი მაინც. ხო და გიწევს მოგერიება თაყვანისმცემლების ამ გოგო ხო, ხო. გოგოების თაყვანისმცემლები არა, კაცო, პირიქით მობრძანდი. მობრძანდი. არა, ქორწილი გვინდა, მობრძანდი. არა, მათი შეყვარებულები ზრუნავენ უკვე ამ საკისზე და აღარ გვაწუხებენ ჩვენ ამის გამო, ზედმეტი დაცვის სისტემების გამოყენებით. ხო, რაც შეეხება წეღან რო კითხეთ, ანუ აი რჩევების გამოყენებას, ზუსტად აი სიმღერა რომელიც შევასრულეთ, გამოღმით შენ ხარ გაღმამე. ძალიან კარგი ვერსია. აი ზუსტად აი ხალხისგან გამოსული ცოტა აი მთის მოტივებზე რამეს გათანამედროვებულებს ხომ არ გამოიყენებდითო და ეს კი ბატონო, სხვათა შორის ბოლო პერიოდი ეგრე დავიწყეთ. კი, სხვათა შორის შემდეგიც რაღაცა ეგ ისიც უნდა ითქვას, რომ ეს აი ესეთი პეწი, რასაც ქვია, თანამედროვე მუსიკის და ქართული ელემენტების გაზავება, კოლაბორაცია, არაჩვეულებრივი შერწყმა არის, ზვიოს, ჩვენი ზვიოს დიდი მადლობა იმისთვის, რომ ზვიოს მადლობა და მოვიკითხავ. დიდო ზვიო. ასევე ლიკუნას. ესეთი კარგი ხაზი მოგვიძებნა და საბოლოო ჯამში გაამართლა კიდევაც, არა და ბევრი ნახვები აქვს და რაღაცა კი, ძალიან პოპულარული გახდა, კი. იცი რა არის, გოგო მე ჩაგრებ ერთი წუთი, გვერდზე მე ხო იცი ეხლა თავს რო არ დავიჩაგრებ. მე იცი. ხო და თავს რო არ დაიჩაგრებ, ეხლა მითხარი როგორ არის მუშაობა მაინც ასაკოვან ბიძიასთან, რაღაცნაირად. სხვათა შორის ძალიან გვიმარტივდება, პირიქით. აი ძალიან ნიჭიერი ეხლა რა თუნდა რაღაც ამდენი საუბარი, ძალიან ნიჭიერი. წალია, აი აქ სულ ვალერიანის წვეთები არიან, ატაბალახა და. ატაბალახა და იქით ბარამბო. 3 ლიტრიანი ჩასალუყლუყებენ, ცალკე არა, ზურა ძალიან მიყვარს მართლა ძალიან დიდ პატივს ვცემ ჩვენთან რომ მოვიდა, ძალიან ბედნიერი ვიყავი და ამავდროულად ამიკოს და ანანოც. და რავი, ეხა ასაკი არ ეტყობა არაფერი. რა ეტყობა ისე მღერის და ისე ცეკვავს, რომ არაფერი არ ეტყობა. ჩვენზე მხიარულია ნამდვილად. მოქნილი ეს რაღაცებს საოცრად ცეკვავს და მეთანხმებით, ხო? ცეკვავი ვარსკვლავები ორივე თან. სპეციალისტი ეს არის. ორი პროფესიონალი მოცეკვავე. მესამეც. მოცეკვავე ვარსკვლავი. მეც, ოღონდ ვარსკვლავი ჯერ არ. ცეკვავენ ვარსკვლავებში, რადგანაც ჯერჯერობით არ ყოფილა, იმას არ ნიშნავს, რომ კარგად არ გადასარევად ცეკვავს, გადასარევად და კონკურენტებობ დღილად. დღილად ვიღლავი. ზურაბ, შენთვის არის ახალი გამოწვევა შოუს აყვანა, ხო დამეთანხმები? იუმორისტული თან. იუმორისტული თან იუმორი როგორი არის? აი ცოტა ზედმეტი არის და ცოტა ნაკლები არის და საფრთხილო ამბავია კი ძალიან. როგორი რა არის ეს ახალი გამოწვევა შენ ცხოვრებაში? ხო, ისე მაგაზე დავფიქრდი ცოტა აი რაც რამაც დამაფიქრა თავიდან ეს შემოთავაზება, როდესაც ჩემს მიმართ გაკეთდა, ერთადერთი მაგი, ასე ვთქვათ, მაორჭოფებდა, რომ აი ცოტა დადგმული რაღაცეები იქ სხვანაირი სპეციფიკა არის აბსოლუტურად და არ ვარ მიჩვეული და არ ვიყავი მიჩვეული უფრო სწორედ, მაგრამ მართლა იმდენად დიდი კომფორტი მექმნება თვითონ გადაღების დროსაც, მანამდე რეპეტიციებზეც, აგერ ამიკო აგერ მყავს თუ ძალიან გამიჭირდა უცებ, აქედან ისეთ ასე ვთქვათ, სატოპკეს ამიგდებს ხოლმე ან პირიქით აქედან, რომ რაღაცა ძალიან მეხმარებიან და გოგონების ყველაზე მეტად მომწონს ხოლმე ჩართულობა როცა არის ჩვენ შორის და ერთმანეთთან დიალოგი რომ არის, იქ რა თქმა უნდა დაწერილი ხუმრობებიც გვაქვს და ბევრი ექსპრომტათაც მიდის ხოლმე და კარგია რომ ამაში ერთმანეთს ვუგებთ, ასე ვთქვათ. ერთადერთი განსხვავება არის სხვა მსგავსი სტილის გადაცემებიდან ის, რომ მეტი ჩართულობა არის მონოლოგის დროს, პირობითად ვამბობ, ბენდის მხრიდან და ძალიან მეხმარება ეს მე პირადად. ფაქტიურად ერთი ადამიანის და კიდევ პლუს სხვა ადამიანების მონოლოგის გამო. ეს ძალიან მაგარი რაღაცა არის. ეს არის ზურა, სულ კარგ ხასიათზე ხარ. ასეც მინდა რომ იყოს სულ მთელი ცხოვრება, მაგრამ ხარ ხოლმე მოწყენილი, გაბრაზებული, გაბრაზებული, სერიოზული, როგორც კი გამოირთვება ხოლმე კამერა, კამერა და ეკრანი. არა, ძირითადად ხო, მაინც უფრო მეტ დროს მხიარული ვარ ხოლმე ცხოვრების. არ არის ეს ნორმალური ვაღიარებ. ძალიან კარგია. მაგრამ რა თქმა უნდა მაქვს ხოლმე ძალიან რა გენახულება. მე სულ ბედნიერი. კი. ხო, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი დრო ჩემს ცხოვრებაში, როცა ხო მთლად არ მიხარია და არ მეხუმრება და ძალიანაც რაღაცა პრობლემები მაქვს ხოლმე, მაგრამ აი თუ არ შეებრძოლე ცოტა ის წაგიღებს. არ უნდა დააჩაგვრინო სევდას თავი. ყველაზე სერიოზული რომელია თქვენ შორის? ამიკო. თქვენ ორ შორის არ რო გავხედე და ამიკო. მე მგონი არა. არა. ყველაზე სერიოზული ჩვენთან, ყველაზე სერიოზული. ხო? ერთ-ერთი ეგ განსაკუთრებული გაფრენა მოყევით. აი რეპეტიციაზე იყო ეს, სად იყო, ჩაწერაზე იყო? ჩაწერებზე გვემართება ხოლმე. ხო არ უნდა დაგვემართოს, მაგრამ გვემართება, ამიტომ რომ გადაბჟირდება. აი რას ეძახით გაფრენას? ანუ ამის სიცილზე გვეცნება. მიკროფონი ჩამოაგდო შემთხვევით. გადამდები სიცილე მაქვს? კი, ძალიან. მაგ დროს სიცილისთაც ტკბილია ჩაწერის დროს. არა, რა გიმრიელი იმ დროს როცა არ უნდა გაიცი. აი ზუსტად ეგ არის იმედი მაქვს რომ შენახული აქვთ რაღაც მომენტები, აი საახალწლოდ რო იყენებენ. კადრის მიღმა. ხო, მოხდა რაღაც ეგ რო გენანება, აუ ამას ეხა გავუშვებდი ეთერში, რა რეიტინგს დაწერდა რაღაცა, ხო იცი, მაგრამ ღმერთს მადლობა ახალი წელი დადგება აუცილებლად. ამ ყველაფერს გამოვიტანთ სააშკარაოზე და ვიცინებთ ერთად. ჩვენ გვინდა რომ დიდხანს იყო ჩვენთან და თქვენზე კარგი სტუმრები მქონია, მაგრამ როგორ? რა თქო ბოლოს? იუმორი. რანაირი ხუმრობა იყო ახლა? იშვიათი. არა, არ გარგონდა დამსამდე. ასე რომ მართლა იშვიათად. ხო და იმღერებ შენახა ჩემ მაგივრად. ყავდეს და სულ გვიხარია თქვენ. ჩვენზე უკეთესები ამღერე მაშინ. ეს ნატუკას სამაგერო გადაგიხადე, გაიგე? მართალია უკეთეს ადამიანად დამყოფი სტუმრად, მაგრამ თქვენთან ძალიან კარგად მიგვაქვს. მაშინ მოდი რა ვქნათ, იცი? ის სიმღერა არ უმღეროთ, რაც მეორე ის სიმღერა არ უმღეროთ. აბა რა ვსე. ნაკლებად ისეთი. მოკლედ მეგობრებო, მართლა. ნაკლებად ისეთი. ვიხარი ხარ ცულ და ხშირად გვესტუმრეთ მართლა რა. წარმატებას გისურვებთ თქვენთან და გვიმღეროთ აუცილებლად. აუცილებლად, აუცილებლად. კი ბატონო, არა, ხო, ერთადერთი წამალს ნუ დალევათ. სანამ ჩაწერა დაიწყო მანამდე. ცეკვის და სიმღერის დროს მაინც გავალ და მე. დავიღუპე. წავალ და დაგეკარგები. ძალიან დიდი მადლობა, უმეტესი მადლობა. მადლობა თქვენ. ესეთები იყავით, რომ მერე ჩვენ ვიყოთ დადებით ხასიათი. აუცილებლად. თქვენ შემოგაყალებებინოთ წამყვანების ბენდი მაგალითად. არ იქნება ურიგო. დუეტი გეშვა პირდაპირ. დუეტი. რა, დუეტი დაიწყე და მერე გაბენდდებით. ვიმღერებთ. მერე გავბენდდებით. გაბენდდებით. მაგრამ მოტივაციას მოგცემთ ახლა. გთხოვთ. მადლობა. მოდი ახლა ცოტა რამე თანამედროვე. იმენა ვერ ხვდები, შენ როგორ გაგიასნო და მიჯერე მოიხოდები, ჩემს აზრებს რომ მიაგნო. შენც მიჯნე მაგრად ფიქრიჯები, I'm sorry არ ხარ slay. არ გესმის ჩემი ემოჯები, ეს არ არის okay. გაშორდნენ ჩვენი გულები, თარგმანში დაკარგულები, ვერც ერთი სიტყვა ვიცანი, თავიდან მითხარი, გაშორდნენ ჩვენი გულები, თარგმანში დაკარგულები, თუ რამის თქმა მიზანი, ქართულად მითხარი. აღარ მესმის შენი მაზალო ბაზარი, როჯას მახევ ასეთი ენით, ეს კარგი არ არის. ბუმერებს ყველგან ავკრძალავდი, რომ იყოს ჩემი ნება, ეკაუნთებს დავუბლოკავდი, გაშორდნენ ჩვენი გულები, თარგმანში დაკარგულები, ვერც ერთი სიტყვა ვიცანი, თავიდან მითხარი, გაშორდნენ ჩვენი გულები, თარგმანში დაკარგულები, თუ რამის თქმა მიზანი, ქართულად მითხარი. მადლობა. თქვენ.